ქალაქებში პირველი საკრებულოს. ქუთაისის ახალი მოწვევის საკრებულოს პირველ სკლომაზე საკრებულოს თავმჯდომარე აირჩიეს ასევე ფაროლი კენჭისყრით ხმათა უმრავლესობით ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე დავით დვალი გახდა. დვალი ახალ საკრებულოში ქართული ოცნების სიით მოხვდა. ახალი თავმჯდომარე წინა მოწვევის საკრებულოს წევრი იყო, მაშინ ის საკრებულოში ქრისტიან დემოკრატების ფრაქციას ხელმძღვანელობდა. დღესვე საკრებულო თავმჯდომარის მოადგილეებსა და კომისიის თავმჯდომარეებს ირჩევს ქუთაისის ახალ საკრებულოში 25 დეპუტატია მართლ პარტიას 18 დეპუტატი, ხოლო დანარჩენები კი ოპოზიციურ პარტიებს წარმოადგენენ. Როგორც საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, სხვის დამცრე დეპუტატებს განაცხადი ინფორმაცია ქუთაისში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თაობაზე, არჩეული დეპუტატების შესახებ, არჩეული მერის შესახებ და ვთხოვე, რომ მათ უფლებამოსილება იმ დეპუტატებისა, რომლებიც არჩეული იყვნენ ქუთაისის მოსახლეობის მიერ. დღეიდან ახალი საკრებულოს 65-კაციანი შემადგენლობის ხალხში გადადის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება ქალაქში და მე ჩემ ყველა კოლეგას და საკუთარ თავს მათთან ერთად ვუსურვებ, რომ წარმატებულნი იყვნენ, წარმატებულები ვიყოთ და ქალაქის საკითხებს მხოლოდ ბევრი გონივრული და ბზრული გადაწყვეტილება მიიღოთ. ყველა დეპუტატი, რომელმაც პასუხისმგებლობა ავიღე და ეს სიმეთვირთი ვიტვირთვეთ, ყველაფერს გავართვებთ თავს ძალიან კარგად და ვიქნებით პირნათელი ქუთაისის მოსახლეობის. Მეხუთე მოწვევის საკრებულოს პირველი სხდომა გამართა დღეს რუსთავში. სხდომა მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გაგააფცია ურმა გახსნა. საკრებულოს წევრთა უფლებამოსილების ცნობის შემდეგ ფარული კენჭისყრით 21 ხმით 4-ის წინააღმდეგ რუსთავის საკრებულომ ახალი თავმჯდომარე დავით მაღლაკელიძე აირჩია. დავით მაღლაკელიძე კონსერვატორია, ის საკრებულოში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი სტატუსით შევიდა. ხმების იგივე ბალანსით მოხდა თავმჯდომარის მოადგილე ქართული ოცნების წევრის ხოჩა შავაძის არჩევაც. რუსთავის საკრებულოს სულ 25 დეპუტატი ჰყავს. Ацадзе იყო დანიშნული სხდომა, ацадзе გაიხსნა საკრებულოს პირველ სხდომას ხსნის საოლქო საარჩევნო კომისია. თავმჯდომარე აქედან გამომდინარე და შემდეგ აბარებს უკვე უხუცეს წევს. სულ 24 კაციანი შემადგენლობით არის რუსთავის საკრებულო. ამომრჩევთა მიხედვით 100,000-ზე მეტი 25 კაციანი შემადგენლობა, 10 არის მაჟორიტარი, ხოლო დანარჩენი არის ისიც ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მოსახლეობას ამ ტერიტორიაზე. ჩვენ არ ჩავიკეტებთ კაბინეტებში, ჩვენ გვექნება ყველას ერთად გასვლით ის ხლომები და მათ შორის ჩვენ უბნებში ვთერთობთ. რაც შეეხება მოადგილეს, ბატონ გოჩა შავაძესთან დაკავშირებით, ორი სიტყვით მინდა გითხრათ. გახლავთ პროფესიონალი იურისტი, საქმისადმი მცოდნე ადამიანი. Პირველი სხდომა გამართა დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომაც, სადაც საკრებულოს თავმჯდომარეთა კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი ლაშა გოგი აირჩიეს. გოგია საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პარტია ქართული ოცნების ადგილობრივ ოფისს ხელმძღვანელობდა. მანამდე კი 2006 წელს ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის შტაბის უფროსი იყო. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 45 მანდატიან საკრებულოში 29 მანდატს ქართული ოცნება, 14 კი ნაციონალური მოძრაობა, 2 მანდატს კი საინიციატივო ჯგუფები ფლობენ. ესვე იმართება ზუგდიდის ქალაქის საკრებულოს სხდომა თვითმმართველობის ახალი კოდექსის შესაბამისად ზუგდიდი ორ ტერიტორიულ ომ ერთეულად გაიყო. ქართული ოცნების მთლიანი კოალიციის არჩევისას ის დაპირებები, რომელიც ქართული ოცნებმა მისცა მოსახლეობას ამომრჩევას, ის დაპირებები ყველა შესრულდება. პირველ რიგში მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტები, დასაქმება და სოციალური პროგრამები. ჩვენ ვიქნებით, რა თქმა უნდა, კონსტრუქციული ოპოზიცია. ჩვენ რაღაც ჩვენ პირადი ამბიციები კი არ გვაქვს, პირიქით ადამიანები. პრობლემა ჩვენ მოგცეს ხმა ადამიანებს, მათ მისცეს ხმას. ყველა უნდა ვიფიქროთ ამ ადამიანებზე, ესე იგი კერძოდ ზუგდიდსა და ზუგდიდელებზე.